მეწმუნე, აი სხვა ვერაფერს ვერ იღებ. მოხსენით ხო ის წინა? კი, პატარა. იყო ესა ძალიან ჭუჭყიანი იყო. ეს არის. ძალიან ჭუჭყიანი იყო. ვაუ. ბრავა. ბრავა, სისულელეს ვაკეთებ, ბრავა. გამოიყვანა. გამოიყვანა. ძლივს. აი ნახე ამეებზე, ნიკელებზე ეს არის. ნიკელის რაღაც საწმენდი ხო არის ცალკე? ხო არა? კი. კრემია თუ ლევან, ისა შარაშ, ყველაფერი არის, შენ ოღონდ გულოდა სულოდა. მართლა? ყველაფრის საწმენდს გაგიჩითავს ბატონი ლევანი. ნიკელები რო არ მაქვს. ეგ უკვე სხვა არის. ეტა уже ваша проблема. აა. აუ გუშინ რა რა ტყლაპოებში ვიარეთ. ალბათ ნახეთ წინა ვლოგი უკვე. დღეს ძლივს გავრეცხეთ მოტოები. აგერ აფრიკა იწმინდება, ირეცხება, ზეთი, ისა რა ქვია, ზეთი რა შუაში რაღაც ცეპის რეცხავ ეხლა. და უნდა დავზეთო, ის უკვე გაირეცხა და ცეპიც დაიზეთა რა. ახლა ეს დარჩა. აუ მე მგონი გაირეცხა საუკეთესოდ ამან. ძალიან რთულია ეგეთი წვიმის და ტალახის მერე გარეცხვა მოტოსი რა. ძალიან შიგნით შედის ყველგან. ამინდი როგორი გვაქვს ამინდი? ვაიმე. ვინ მოიგონა ეგეთი რა? რა? ამათ აკუმულატორი უდგას ქვევით. ხო, ბიჭო, აბა. უნდა გალახო რა. ჰარლი დევიდსონის წარმომადგენელი. რას გალახო, კაცო, გუშინ რო შევედით მე იმაში რა ქვია. ტალახიან ტბებში რო ვიარეთ, ერთი ორი თემს დავჭირე. გამოტივტივდა იქ ვერ დაინახეს თქვენ. ხო. ეგ მერე ვითარი არ შეიძლება უკანა რო ხეზაობა. იმიტომ ვიძახი ბრაკონიერი გაიაზრო. ანუ შვილმა არ გაიგოს ეგ ამბავი. აუ ბეჭო. ეს ჰაერის ფილტრი გარეცხე შენ? კი. ნო, ეტყობა. შავი იყო ისეთი, რომ იმ ნარი თუ რაღაცით? კი. აა, როგორ გათეთრდა ბიჭო? ყველაფრით გავრეცხე. ძალიან სერიოზული. აი ამას რა უყუთი რა? აუ, აი ვეღარ ის უნდა დავშალო მთელი ეგ რო შევლება. ზამთარში ხო? რაღაცა უნდა მოვიფიქრო, მაგრამ აზო ჩემი ბენზინი. რა დაეცა? აღარ მახსოვს. ისა. ჩაფუტი? ჩაფუტი არა, ის ლევერი მთლიანად. აუ. რკინის. ესე გააფუჭ ბატონო. აბა. რა გვინდა? რას აშვები ბიჭო, ბენზინი მაგის კი მოიყენე. ბიჭო, შლემზე ტალახი საიდან მოხდა? ჩაფუტზე? სახლში იყავი, კი. მაშკა მითხრა ფანტაზია. უკან. რომ იყონა უკვე. რომ მოტრიალდი თან იმე შავი ტალახიანი. ფორდ მუსტანგი რო არ იყო ეს. აუ, ყველაზე მაგარი იყო ბეტმენი რა. ბეტმენის კადრი იყო, აი პარკი მარტო ამაზე ქონდა ესე და აი ეს ვიფრიალებ და აუ იცი რა მაგარი კადრია ეგ. ძალიან გასწორ რა. აი პროსტა აი მოდიოდა და როგორ ვიცინოდი იცი აი დებილი. არა, მერე გავიხედე იმაზე და ჩნილი დავიზარდე უკან. აუ რა მაგრა ფრიალე. მულტფილმებში რო არის ხო ესე ეგეთ აი მაშინ ესე დაქციოდა აი. მართლა? კი. ძალიან კაი იყო, გუშინ ძალიან გავერთეთ, აი ძალიან. მაგრამ მაგრა დაგვასხა რა, აი ის დღე იყო, აი დიღომი და რა ქვია, დიღომი, ლისი თუ არ ვცდები და ნახალოკა, მე მგონი, რო დასეტყვა მაგრა, ჩვენ მაგ დროს ვიყავით ჟინვალზე რა. ხო და ჟინვალის მარჯვენა მხარეს. ხო და მაგის ვიდეოს კი ნახავთ უეჭველი, მაგრამ ძალიან წვიმა იყო რა. ძალიან. მაგრამ ნუ მშვიდობიანად დავბრუნდით. და იმითი დავიწყე და მივიგროვე. აი ეს პატარა. აა ცეპი დაიწყე რა, ვაფშე არ გაშლეს სიჩუმე. გაშლა უკვე. არ გაშლება. ეხლა ველაპარაკე. არა, შუაში იმგეში აქ წყალი ჩარჩენილი. აი რა, თუ გეზარება ეგრე თქვი რა. როგორ უნდა გაშლეს, ვერ გავიგე. აუ ეს ცეპი არის კაროჩე რა. საშინელებაა. გაშლა, გაშლა, აი ნახე მშრალია იქა. ნახე, აი ცვილიანი რომ მივასხი, რაღაც თეთრები აქ დარჩენილი ხა. ყავს რა, ტიგრები შემოდიან, დაშიფრავენ. აი თეთრებს ტოვებს, აჰა. ძალიან ცუდად. ვაიმე, ბიჭო. აუ. აქ ნახე რა კარგადაა აქ. რა ნაგავი იყო, იცი? ხო. რა კარგადაა აი რა. ეს ამოვწმინდე ერთი. გავწირე ტილო. მართლა? ხო და შენ ბიჭო დისკზე აი იმაზე არ მიგესხა საპონზე რა, ცოტა მალე მოაფარიან რაღაცა. არა მაქვს არაფერი და რა. არა გაქვს და ტორმოზიც არ გიქნება უკანაში. ა იმაზე არ ვასხო? იმაზე არ არა, არა, ხო. არა, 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 არა ასხო იმაზე. თუ რას უნდა ამიტომ? ოი, ჯონი! ამო რა, გაშლა. რა შვებ? კოფეს მივირთმევ. ხო, ნახე რა კაი ყავა. ჩავაგდე ოღონდ ისინი. რა? ნელა, ნელა. ამას არ უთხრა. რა ჩარე? გავატკბილობ. ვაფშე რა ვქნათ, იცი? ხო, ხო. შენი ლაითად დავზეთო, ამას გაგატან სახლში. ეგ რა არის? სამსახურიდან რომ მოხვალ, პროსტა ერთხელ გაზეთე და მთელი ღამე გააშორე, გაშლება და უკეთესი ბევრად. ეს რა არის? გასაზეთია. ა. და თუ დაზეთავ რაღაც უნდა დაზეთო კიდე. მე რომ დაიწყებ მოძრაობას, ნახევარი გაშორდება. ტარმაზნო ჟიდკოსტი არა გაქვს? ჰა? ე? აბა ცარიელი ყოჩი. არა, სავსეა. სავსე არ უნდა იყოს და. რავი, გავს ეს. ჰა? გავს ეს. ამის და ამის შორის უნდა იყოს. ხო. იმაზე მაღლა არ შეიძლება და. კი. რა კი? ნუ ეგრე გამოცვალეს, როცა გამოცვალეს და. მე რო შევცვლი, მე გავაყენებ ზომაზე რა. ხო არ ამოვწრუპავ ახლა. ვიცი. ეგ რო სახლში შემესხა, იცი ჰარლიზე? მართლა. ის გამიფუჭდა დაინაზე იყო თუ არ მახსოვს რომელზე იყო. ის გამიფუჭდა და ეს ქარი ხო მიბერავდა რა. და ესე შემესხა სახლში. ბიჭო, ეკრანს არ ამშრალე? კი, არ მაქვს ტილო უბრალოდ. აგე ტილოები. მაჩუქე რა ტილო რა. ტილოების მეტი გაქვს. აბა ტილო. რომელიც გინდა წაიღო. ბატონო ლევან, ტილო რომ. აი ეგ, აი ეგ, დიახ. აი ეგ, ნაცრისფერი. ვაგე რა, ვაგე რა, დაგაკიდებული როა. ეს? ო, შენია, წაიღე. ახლა ტილო სად წავიღო? არა, წაღება რა შუაში გაამშრალე. სად წავიღო? სად წავიღო? სპეციალური ტილოა. სპეციალური? როგორ სპეციალური? Это очень специфический. ჰარლის ხო არ არის რამე არ დაემართოს. ხო გადაედოს უბრალოდ. ხო. სპეციფическი. ერთი ზომაა. ერთი ზომაა. ხო. მე მოვდიოდი შენს აი ამ შუშის წმენდანი მინდა ტვინი გაღუნა უკვე რა. აი ყველაზე ლამაზი ფარები მსოფლიოში. არ არის ეგ. აი ჰარლეის გარაჟი იქითაა. ეს შენ შეგეშალა ეს გარაჟი. გაიგე, სხვაგან შეაყენე ირა. ჩვენი გარაჟი იქით არის. გადაიქცა აი მაგათ რა.. აუ ბენზინის ჩასმა არ და ირა არ უნდა დაახურო, აორთქლ და ბენზინი აღარ არის. გაიგე? ცარიელი წყალი დარჩა იმ ბენზინში აღარ არის. აა, ნუ დააფარე რა. კაი, გავიქცევი ახლა. ვა, კაკუხას არ უნდა იყოს რა. ვაი, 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 ვაი. აიღე ირა. ზესტაფონო გშორდები, შორს მივდივარ, შორს მივდივარ გშორდებიო. აუ, იცი რა მინდა? სარეკლამო კომპანია რაღაც ეგეთი, რომელიც სტიკერებს ბეჭდავს. ჰა? რა თქვი? თეატრში ეგრე მიდიხარ? არა კაცო, სახლში უნდა მივიდე მერე. ხო და სტიკერებს ვინც ბეჭდავს რა, ვინმე მომწერეთ ეგეთმა ტიპმა რა. გეხვეწებით, ჭირდება სტიკერები. საერთოდ. ეს არის Xiaomi-ს ესას, რა ქვია, ნასოსი, ელექტრო. ძალიან მაგარი რაღაცაა, ყველას გირჩევთ. ესე დააყენებ, რამდენი PSI გინდა. ესე. ამას ჩაარჭობ ამაში. სადმე ქალაქგარეთ რო გახვალთ. ნახე, როგორი დაკლებულია აქ. 42-ზე დააყენებ და ჯერ ოკეი. ნახე რა მალე ბერავს რა. დაშვებული ყოფილა. 42-ზე უნდა იყოს უკანა. ხო და ფრანტ უნდა იყოს 36. აი დაბერა გამოვიდა თო ეგრევე. ეხა ნახე. ამას მოხსნით. ესე. ჭუ კარგად დავბერე. აჰა, ეხა ამას ეს კარგად მოხსნით. ამას გავუკეთებთ აქა. ნახე გვერდულად რო აქ ეს რა მაგარია. ჰარლებს კიდე ესე აქვთ. ესე. 36 გვინდა წინ. ამასაც მოხსნით ეხა. აუ ძალიან გადავბერე მე მგონი. ამას დავაყენებთ ეხა ჩვენ 36-ზე. ვაიმე, ეს რა ვქენით? აი რეჟიმები აქვს რა. რასაც იმახსოვრებს. აჰა. 36 PSI. დავაყენეთ. შაუბერეთ წინ, ჩავრთეთ. ვაიმე. აჰა, აი ცოტა აკლია ამას. დავაჭერთ. აქ იქ ძალიან აკლდა უკანე. უკან ძალიან აკლდა. რამდენზე აყენებ შენ? რამდენზე შენ? დარწმუნებული ხარ? 2 და 4-ზე ხო წინას აყენებ 2 და 3. PSI თუ აყენებ მე არ ვაყენებ. აა ახვი რა. სად არის? ჩუჩუ სადაა? აგერ. უი, ამას ესე აქვს? ჰა? კიდე ჩაწიე რა. ცო. გვერდულად რატო არა აქვს ე? ჰმ? იმიტომ რომ ეს არ არის აფრიკა. რა შუაშია თურქი? საბრობი და იგივეა კიდევ. ანუ ეს არის სხვა. ვერ გავხსენით გარაჟი? ავტოფარეხი უფრო სწორედ. რატო გაჭედა? არ ვიცი. შეიძლება სხვა გასაღებია. აიმე. აჰა, გავუკეთე ეგა. აუ, ეს რა აყენია აქ? ჰა? რა ვიღონორი თუ შუა იარებს. ადა ოფ? რა? ძალიან დაბალზე აყენია ესეც. რატო გაწიშა? რა? რატო თიშავს? ვერ გავიგე. იმიტომ რომ ზომაზეა დაღიანებული, მაქსიმუმზეა? ვერ გავიგე. აი მოტოციკლეტი. სიმწლევრე მოუმატე. არა, სამი ბევრია შენ. ბარია ესა. 2 და 1-ზე აყენია ახლა. არა, აუწიე. რამდენზე? 2 და 4-ზე დააყენე. ვერ გავიგე. ეხა ბარი აყენია აქ. ბარი როგორ შევცვალე? აი PSI. არა, აი PSI. აა, ორ ეგ არის. თუ არა? 4 და რაღაცა კარგად არის მე მგონი. ძალიან არის. რამდენზე დავაყენო ეგ არის? მოდი დავუშვებ და ხელი თავიდან გავუშვებ. რაღაცა არ მოწონს. რა ვიღონორი თუ შველა იარებს. ეს რაფერი დავუშვათ? ნუ ჩაარჭო რამე. აა ეს. ეგრე ვერ დავუშვებ. აბა რა დავუშვებ? რამე წვრილი არ გაქვს? არა, მაგითი ვერა რამე წვრილით ბიჭო. კარგად დავუშვი. კაი რა. ნო. მიდი, მიდი. ვერ გავიგე რა. ძალიან იყო დაბერი. მაგიტომაც ვერ ბერავდა? ნახლა დაგბერეს? ან მადლობა დიდი რომ მიგვიღე გემრიელად. რომ მიგვიღე? დიახ, დიახ.